ავაქცევთ იმ დრდესაც თუ სხვაზე მიცემას და ესე კაპიკებში გადაკრას ესე ჯობია. ჩვენი ლაპარაკი თუ იქნება სადმე რომ ხო რა ჩვენი შრომა ვიღაცამ დააფასოს რა. ეს წალკის სოფელი ტბეთია. აქ შეკრებილი მოსახლეობა ნედლი რძის ჩასაბარებელი ფასების შემცირების გამო შეიკრიბა. ლიტრი რძის ჩასაბარებელი ფასი სამთრის პერიოდში ლარნახევარს შეადგენდა. 25 მარტიდან კი ადგილობრივებმა რძის გადამამუშავებელმა ქარხნებმა 1 ლიტრი რძის ფასი ლარი და 10 გახადეს, რამაც არამხოლოდ სოფელი ტბეთის მოსახლეობის, არამედ წალკის მუნიციპალიტეტის დანარჩენი სოფლის მოსახლეობის პროტესტი გამოიწვია. მოსახლეობა შიშობს, რომ ფასის სეზონური კლება კვლავაც მოსალოდნელია და მის შეჩერებას ითხოვს. იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობის მოთხოვნები არ იქნება გათვალისწინებული, წალკელები წალკის Facebook ჯგუფში აქციების გამართვას აანონსებენ. ტოქტივი წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ ტბეთსა და რეხაში ადგილობრივი მოსახლეობის თხოვნით ჩავიდა. ისინი ფასების სტაბილურობას და მთავრობისგან ყურადღებას ითხოვენ. დღესდღეობით ძალიან რთულია რძის ფასი, გლეხი ხალხის ტკივილი რო გადმოგცეთ და თქვენამდის მოვიტანო. დღესდღეობით ფასი არის ლარი 10 კაპიკი და რძის მიმღებლები გვეუბნებიან კიდე რომ კიდე დაიკლებს და ხალხი ითხოვს მოაქციოს იმ სოფლის მეურნეობის ვისაც ეხება ეს სტრუქტურა და ვინც სოფლის მეურნეობის საქმე ეხება მოგვაქციოს ყურადღება რომ ჩვენი ნაწარმი ეს პროდუქცია რეალიზაცია გაუკეთოს. შეწუხებულები ვართ ყველანი დღევანდელი ცხოვრებით, იმიტომ რომ არა გვაქვს ფაქტიურად არაფერი შემოსავალი, არა გვაქვს ერთადერთი საქონელია, რითიც ცხოვრობ და საზრდოობ სოფელში, ერთადერთი რძია და ამასაც ფასი რო ეცემა, ფაქტიურად საქონლის შენახვა გაგვიჭირდება, იმიტომ რომ ვერც პრესის ფულს მოვაგროვებთ, ვერც მოთიბვისას და ვერც მოტანისას. თავის თავს ვერ შეინახავს ფაქტიურად საქონელი. არა და ჩვენ ხო ცოდონი ვართ, ხალხი ვმუშაობთ, წვალობთ, არანაირი შემოსავალი, არანაირი დასაქმება აქ არ არის, არაფერი არ არის. ვართ მაღალმთიანი რეგიონი და ელემენტარული ყურადღება გვჭირდება ჩვენ ხალხს, რომ მოვიდნენ და მოგვაქციონ ყურადღება. არ ვიხდით, არ ვითხოვთ ხო ისეთ არაფერს, არ ვითხოვთ რომ მან რაღაცა მოგვიტანონ, მოგვცენ ან რაღაცით დაგვეხმა, უბრალოდ ყურადღება მოგვაქციონ სოფელს. ზერძე ლარი 10 თეთრი ღის, არ გვიღის, აი უბრალოდ არ ღის, იმის წვალება, რასაც წვალობთ. წალკის მუნიციპალიტეტში მეცხოველეობა მოსახლეობის შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყაროა. რძის ჩაბარებიდან აღებული თანხა მოსახლეობის თქმით ისევ საქონლის მოვლა პატრონობისთვის ჭირდებათ. ამათ მოვლაში არ მყოფნის. ვიყიდო თივა, ვიყიდო ქატო, კორმა რამე რომ? რომ შეაჭამო ისე უმართ და მათ საჭმლის ფას არ აკეთებს მათი ნაწველი. ახლა ნახი რითმა 60-70 ლარი. აბა, ერთი სულის ძოვება 70 ლარი ღირს. ხო, მე რა ზამთრის საკვებზე ნაიფიქრო, მე რა ნახირის ფულზე ნაიფიქრო და წავიდა ჩვენი ნამუშევარი. ხელებში ჩვენ საერთოდ აღარაფერი აღარ გვჭირდება. რძის ფასის შემცირება რთულ მდგომარეობაში აყენებს ადგილობრივ მოსახლეობას. წალკელები ამბობენ, რომ იძულებულები ხდებიან საქონელი გაყიდონ, სხვა საქმით დაკავდნენ ან ემიგრაციაში წავიდნენ. ხუთი ძროხით მე შვილს ვერ შევინახავ ამ სოფელში, ვალდებული ვარ და სავალდებული იქნება, ავდგეთ და წავიდეთ. რაღაცა ან ემიგრაციაში, ან რაღაცა გავაკეთოთ, ხო? ვერ გავჩერდებით სოფელში ხუთი ძროხის ამარა. ყველაი გავხედით საქონელს და დაცარიელდება სოფელი. ლამარა სამსიანი სოხუმიდანა. ის სოფელ ტბეთში ცხოვრობს და მესაქონლეობას მისდევს. მისი შემოსავალი პენსიასთან ერთად რძიდან მიღებული თანხაა. მას სხვა შემოსავალი არ აქვს. ლამარას მსგავსად სხვა პენსიონერებიც რძეზე არიან დამოკიდებული. პენსიას პლუს რძე და ეს პენსია კიდე კაცის შრომის უნა რომ ყავს, ნაოპერაციებია და არ შეუძლია იმხელა შრომა, რომ აი სოფელს რო გაწובה ესეთი შრომა აღარ შეუძლია. ის არ არის პენსიონერი, მე პენსიონერი ვარ და აა ჩვენ ძირითადი შემოსავალი არის ეს პენსია და რძის ნაწარმი და ამ მოხუცმა ხალხმა ამ პენსიაზე ვარ დამოკიდებული და რას ყოფნის და მარჩი არ ყოფნის. ძალიან საცოდავი ხალხი ვარ სოფელში. ნათალა აბაშიძე ადგილობრივი მეწარმეა. ვაშლის და სხვადასხვა ხილის წვენების მწარმოებელი ტოქტივის უყვება, რომ სოფლის მოსახლეობას კრედიტებით ყავთ საქონელი შეძენილი. ხშირად კრედიტებს ვერ იხდიან, რაც მათ რთულ მდგომარეობაში აყენებთ.
გარდა მაგისა, ერთი სული საქონლის შენახვა თვეში დაახლოებით 400 ლარს ცდება. აქვს იმის იმედი ადამიანს, რომ დღეს ჩააბარებს ლაროთში რძეს, აიღებს და კრედიტს გადაიხდის, მაგრამ დილა თენდება, მოდის რძის მიმღები და გეუბნება ვერ ღებულობ ძეს, იყო ზუსტად ეს შემთხვევა, იმიტომ რომ გაჩერდა ქარხანა, რა თქმა უნდა ადამიანს ყველა ეს დალაგებული მისი ფინანსები აერია იმის გამო, რომ რძის მიღება შეწყდა. თითქმის ერთი პირუტყვი, საშუალო პირუტყვი, რომ თვეში გაზამთრო 400 ლარი გიჟდება. ლანახევარი რო რძე ღირს თუნდაც ზამთარში, იანვარში, ის ფასი ვერ ამოდის გლეხი ადამიანი, რასაც მან თვითონ ხარჯავს ამ პირუტყვზე. რძის თანხით კრედიტებს ვიხდით, რა თქმა უნდა. საცელიც არ გვაქვს. ამ კრედიტებით ყავთ ძროხები ნახე. რა თქმა უნდა, კრედიტებით ძროხები და კიდე იმდენისაც. ის არ არის, რა ქვია. თივასაც ყიდულობთ. თივას ყიდულობთ, თივას მიწა იმდენი არ გვაქვს, რომ საკუთარი მიწიდან მოყვანილი თივა ვაჭრობთ ჩვენ ძროხებს. ზაფხულში უნდა იყოს ზუსტად ლანახევარი საშუალო ეს მისაღებად და ზამთარში 2-2.20 მაინც დაიღოს, რომ ადამიანს ის ორი პირუტყვს რომ ინ პირუტყვიც არჩინოს და თავისი თავიც არჩინოს. თუ გადაგვიხდიან ლაროთხმოც მთელი ზამთარ ზაფხულ შეგვიძლია რომ ჩავაბაროთ სულად და თუ არადას არავინ არ ჩააბარებს ამ ძეს იცოდნენ და რანაირად ვიარსებოთ ჩვენ. თემ ნაწავს კონდეს ფასი. არანაირი ფასი არა, რეალური ფასი მაინც იყოს ისეთი რომ ზამთარ ზაფხულ ერთი ფასი იყოს. განრალარი და 40 რა ფასია, როცა ფქვილიღის 65 ლარი. ერთი მესოკი პესოკი ღის 140 ლარი, 150 ლარი. წალკელები ტოქტივის უყვებიან, რომ ბაზარზე რძის ფხვნილისგან დამზადებული რძის პროდუქტები ჭარბობს, რასაც დაბალი ფასი აქვს და ხალხი დაბალი ფასის გამო ამ პროდუქტებს ყიდულობს. ნედლი რძისგან დამზადებული რძის პროდუქტები კი აღარ იყიდება. და ის ყველიც რო გავაკეთო, ის პარაშოკის ყველი უფრო იყიდება, ვიდრე ჩემი ნატურალური. ბაზარზე არის რძის ფხვნილის ყველი აფია. ამ მომხმარებელსაც არა აქვს ყიდვის შესაძლებლობა რომ ძვირიანი იყიდოს, რაც მოხყვა იაფა ყიდულობს იმას. სულ არ ვის უნდა შენი ნატურალური ყველი. წალკელები ამბობენ რომ ხელოვნურად ხდება რძის მიღების შეჩერება. იძულებულები რომ გახდნენ და დაბალ ფასში ჩააბარონ. რძის მიმღები ქარხნები. დიდი ალბათობით ყველა გლეხი ვარაუდობს რომ ხელოვნურად არის ეს ბორკილები შექმნილი და არღებულობენ რძეს რომ ფასი დაუკლო. შეაჩერებენ ძის მიღებას, რომ გაეაფონ და ჩვენ სიძულებული ვართ, რა გზა გვაქვს. რომ არ ჩავაბაროთ, სად წავიღოთ. წალკელები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათი თქმით ხელისუფლებას ხალხი მხოლოდ არჩევნებზე ახსენდება. როგორც დაჩაგრული იმ თავიდან იყო, ამ თავამდე კიდე იგრე. უპატრონო რაიონი, უპატრონო რაიონია, უპატრონო სოფელია. კაცეშვილი ყურადღებას არ აქვს. მა ჩვენი გლეხის ხმა მიაღწიოს თავრობამდე, რომ მოგვაქციოს ყურადღება. თავრობას მეტი რა მიმართოთ? მან არ იცის, ყველაფერი იცის, მაგრამ ჩვენთვის ჯერ არ ცალიან მაგის და თუ მოიცლიან ძალიან კაი იქნება. მადლობელი ვიქნებით. მოაწევს არჩევნები და მოიცლიან. წალკის მუნიციპალიტეტში რძის გადამამუშავებელი რამდენიმე ქარხანა ოპერირებს. კერძო მეწარმეები მოსახლეობისგან ყოველდღიურად იბარებენ ნედლ რძეს. სოფელ გუმბაჩი მდებარე რძის გადამამუშავებელი ქარხანა ყოველდღიურად 10 სოფლიდან 8 ტონა რძეს იბარებს. ამზადებს ყველს რძის პროდუქტებს და სარეალიზაციოდ ადგილობრივ ბაზარზე გააქვს. ტოქტივი სოფელ გუმბაჩი მდებარე რძის გადამამუშავებელი ქარხნის გუმბათის დირექტორს ვალერი კახაძეს დაუკავშირდა. ამბობს, რომ ამჟამად რძის ჩასაბარებელი ფასის კლება მოსალოდნელი არაა. ფასის ხელოვნურ შემცირებაზე ბრალდებები კი სიმართლეს არ შეესაბამება. ჩაშანაც იყო მაგი კომენტარები და რა ვიცი, ახლა მოსახლეობის გადასაწყვეტია რა უნდა ჩააბარებს, არ უნდა ჩააბარებს, ხათო. ასულწელს ზელომ გაიაფთა და მოსახლეობამ რაღაცა აი უკმაყოფილება გამოთქვა, მინუს 200,000 ლარი ვალში წავედით და ზრავს იმას აღარ გამიმეორებთ. ყოველთვის იაფდება ეს წელს და გასულ წელს კი არ მომხდარა. 20 წელი ამსაკუთრებს მემსახურებით და ყოველ წელს დაწეა რა. არ ვიცი ვინ გლეხობა იქნება თუ ვინ იქნება, ხუთკაციანი ბრიგადა მოვიდის. ჩემ საწარმოს მთელი არაღებით მივცემ 5 დღე ისე ამუშავოს და ანუ ძალალებს მიმას დავითვლი რა. არაფერი არ მინდა იმისა. კომუნალურებს და იმასაც მე გადავიხდი, მოვიდნენ და 5 დღე ან ერთი კვირა ამუშავონ და მიხედონ ამ საქმეს. ასე არ ხდება ყველაფერი რა. ყველი რომ იაფდება, იაფდება ჩვენი რა. მოსახლეობის ზე. COVID
ბაზრის ფას რა გამომდინარე იქიდან იაფტება ყველი ვაიაფერ წესა. რა გამოსავალი არსებობს და როგორ უნდა მოგვარდეს ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემა, რომელიც მათ ყველა სეზონზე აწუხებს? ამ კითხვით ჩვენ ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილეს, რატი კოჭლამაზიშვილს ვკითხეთ. მიერძევეობა ერთ-ერთი ის მიმართულებაა, სადაც ძალიან ბევრი მცირე მეწარმე არის, ანუ აგრო მეწარმე, ფერმერი ჩართული ამ მიმართულებით და შესაბამისად შემოსავლის გარკვეული წყარო არის სწორედაც ამ მერძევეობიდან მიღებული. მოგესწრებათ, რომ გაზაფხულზე სეზონური ფასის კლება ისედაც არის რძეზე, თუმცა წელს შეიძლება დავასახელოთ დამატებითი ფაქტორები, რამაც გამოიწვია რძის ფასის დავარდნა და ეს ეხება არა მარტო მცირე ფერმერებს, არამედ ასევე ეს ეხება შედარებით უფრო საშუალო ზომის და მსხვილ ფერმერებს, ეგრეთ წოდებულ ინდუსტრიულ ფერმერებსაც. ზოგადად რძეზე, ასე ვთქვათ, მოთხოვნა ამ კუთხით შემცირდა, იქიდან გამომდინარე, რომ იგივე რძის ფხვნილის წარმოება და აღდგენილ რძით დამზადებული რძის პროდუქტების წარმოება ძალიან გაიზარდა, ასევე იმპორტზე უკვე შემოდის ნედლი რძეც, სხვადასხვა კონსისტენციით რძეც, რაც რა თქმა უნდა პირდაპირ კონკურენციას უწევს ადგილობრივად წარმოებულ ნედრძეს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით მოხდეს ყველა ჩართული მხარის ერთობლივი მოქმედება, კოორდინირებული მოქმედება, რომ გარკვეულწილად დარეგულირდეს ბაზარი ისე, რომ ადგილობრივი წარმოება იყოს რაღაცნაირად თანაბარ კონკურენციის პირობებში, რა თქმა უნდა, და მას შესაძლებლობა ჰქონდეს, რომ განვითარდეს. მერძევეობის დარგში არსებულ პრობლემებზე საუბრობს აგროკომუნიკატორის ხელმძღვანელი ნუგზარ სუარიძეც. მან ტოქტივისთან საყურადღებო და მნიშვნელოვან საკითხებზე გაამახვილა ყურადღება. ზოგადად პრობლემური არძის წარმოებლების საკითხი და ეს წლიდან წლამდე მუდამ ერთი და იგივე საკითხი ჩანს. პრობლემური იყო პერიოდი, როდესაც რძის მწარმოებლები ითხოვდნენ და თუ არ მეშლება დღესაც ითხოვენ, რომ მოხდეს სუბსიდირება რძეზე. ეს ბევრ ევროპულ ქვეყანაშიც არის. როდესაც გარკვეული თანხით სუბსიდირდება, სუბსიდირება ვიცით, რომ ყოველწლიურად ხდება იგივე ყურძენზე, იგივე ვთქვათ არასტანდარტული ვაშლის შემთხვევაში, იგივე ციტრუსზე რაღაც პერიოდულობით. ანუ სუბსიდირების სისტემა სახელმწიფოს აქვს, თუმცა რატომღაც მერძევეობა ვერ მოხვდა ვერასოდეს ამ სუბსიდირების პროგრამაში. ზოგადად სახელმწიფოს აქვს ექსტენციის სერვისები, ვინც უნდა იმუშაოს ამ მოსახლეობასთან იმისთვის, რომ მათ გაიიოლონ შრომა და უფრო ნაკლები დანახარჯებით მიიღონ მეტი პროდუქცია. სწორედ ამას უნდა ემსახურებოდეს ექსტენციის სერვისები. სახელმწიფოს აქ აღებული გარკვეული პროტექციონისტულად ეს პოლიტიკა და თავად აწარმოებს ამ ექსტენციის სერვისს, რომ ვთქვათ, იგივე სოფლად მცხოვრებმა მოსახლეობამ მიხვდეს ამ სისტემის არსებობა და ვერ აწვდეს შესაბამის ინფორმაციებს. ვთქვათ, იგივე რამდენად უღირთ, რომ თუნდაც თავად აწარმოონ ეს რძის პროდუქტები, თავად გადაამუშაონ, შეიძლება შემდეგ დაფიქრნენ და თქვან, რომ ლაიდა 10 კი არა, 90 თეთრიც აღარ გვიღებს ამ რძის წარმოებაო, ხო, არ როდესაც თვითონ ჩაერთვებიან იმ გრძელ ჯაჭვში. და შემდეგ სახელმწიფოვე აგვარებს, აკონტროლებს იმ ექსტენციის სერვისებს, რამდენად კარგად განახორციელა სახელმწიფო ექსტენციის სერვისები. ეს არასწორია და იმედი მაქვს და ყოველ ჯერზე აღვნიშნავთ, რომ არ შეიძლება ერთი და იგივე ახორციელებდეს და ერთი და იგივე აკონტროლებდეს იმ სერვისს, თუ როგორ განახორციელა ეს საინფორმაციო უზრუნველყოფა ფერმერების. იგივე რაც შეეხება ფასს, ვერ ვიტყვით, რომ დღეს არ არის ადეკვატური ფასი პროდუქტთან შესაბამისობაში, იმიტომ რომ ვთქვათ, თუ 1 კილო ყველის მოსამზადებლად დაახლოებით 8 ლიტრი რძი არის საჭირო, თუ ავიღებთ ვთქვათ ლარნახევარს რძის ფასს,
იქ უნდა ჩავხდოთ ლაბორატორიული სერვისი, იქ უნდა ჩავხდოთ საწარმო დანადგარები, ელექტროენერგიის, კომუნალური დანახარჯები, მუშახელის დანახარჯები, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული პროდუქციის დანაკარგებიც და ასე შემდეგ. და მივიღებთ 1 კილო ყველში, ვთქვათ 15 ლარს. 15 ლარი ლარდა 50-ად რო ჩააბაროს მერძევემ, უკვე წარმოებას აღარ უხერს, რადგან იქ მას სხვა და სხვა თანხები აქვს კიდევ გადასახდელი პროდუქტის საწარმოებლად. ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით ყველაზე მცირე ალბათ 8 ლარი, ძალიან ისეთ გაურკვეველ ადგილას შეგვილია 1 კილო ყველი ვიყიდოთ გაურკვეველი წარმოშობის, მაგრამ უკვე მაღაზიებში, სადაც ლაბორატორიული და ასე შემდეგ შემოწმებებია, ეს 15 ლარსაც კი ცდება ყველის ფასი. ასე რომ ვერ ვიტყვით, რომ არაადეკვატურია. აქ არის, რა თქმა უნდა, ისე კონკურენციის საკითხი, აღდგენილ რძესა და იგივე რძის ფხვნილი თუ სხვადასხვა კონსისტენციით შემოსული საქართველოში რძის პროდუქტები, რომელსაც ნედლი რძე კონკურენციას ვერ უწევს. აი ეს არის ძირითადი პრობლემები და აგრეთვე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საკვები არე, რადგან ჩვენ თუ რაღაც პროდუქტის მისაღებად იმხელა დანახარჯის გაწევა გვიწევს, რომ ამ საქონელს მუდმივად უნდა ვაჭამოთ იმ რაოდენობის თანხის საკვები, რაც ვთქვათ, მოგებასთან არაადეკვატურია, შეიძლება აღარც გვიღირდეს ეს ბიზნესი. სწორედ ამაში იკვეთება სახელმწიფოს როლი და სახელმწიფოს პოლიტიკა, როდესაც ის უნდა სწორად აბალანსებდეს და იგივე მუშახელის, იგივე ფერმერების თუ ასე შემდეგ მიზნებს და მისწრაფებებს სწორ და ერთ ჩარჩოში აქცევდეს, იგივე ექსპორტ-იმპორტის, რაც რძის ფხვნილთან არის დაკავშირებული და აღდგენილ რძეზე. როგორ უნდა მოგვარდეს პრობლემა და რა გამოსავალი არსებობს? ადგილობრივები დახმარებას ხელისუფლებას თხოვენ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებენ. ადგილობრივი მოსახლეობა ნედლ რძეს ლარი და ათეთრად აბარებს. სავაჭრო ქსელში კი ნედლ რძის ფასი 5 ლარზე მეტია. ტოქტივი ლამუნა ირემაშვილი, გოჩა ცენტერაძე.